გამარჯობა, ეთერშია ქრონიკა 5-ზე, მე ნუცა კოპალიანი ვარ. ყოფილი მთავარი პროკურორისა და შინაგან საქმეთა მოქმედი მინისტრის შემდეგ საგამოძიებო კომისიის ხდომაზე თეა წულუკიანი მივიდა. თუმცა მისი მოსმენა დაწყებულიც კი არ იყო, რომ დასრულდა. საპარლამენტო უმრავლესობას იუსტიციის მინისტრთან კითხვები არ ჰქონდა, უმცირესობას კი 6 წუთი იყო. ვასილ დაბრუნდაშვილი გვეტყვის ახლა რა მოხდა ხდომაზე, ვასილ გისმენთ. დროებითი საგამოძიებო კომისიის ხდომა ნუცა საკანონმდებლო ორგანოში დასრულდა რამდენიმე წუთის წინ, როგორც ცნობილია კომისიის წევრებმა დღეს მოусმინეს შინაგან საქმეთა მინისტრს გიორგი გახარიას და ასევე ყოფილ მთავარ პროკურორს, ასევე კომისიის წევრებს კითხვები ჰქონდათ თეა წულუკიანთან, თუმცა როგორც აღმოჩნდა, თეა წულუკიანმა დღევანდელ ხდომაზე მხოლოდ 5 წუთი დაჰყო და ამის შემდეგ იქიდან გამომდინარე, რომ მასთან შეკითხვები აღარ ჰქონდათ, კომისია დაემშვიდობა თეა წულუკიანს. ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა, რაც კომისიის მიმდინარეობისას წულუკიანს დაუსვეს, იყო შემდეგი, ის მიიჩნევდა თუ არა სწორად ირაკლი შოთაძის გადაწყვეტილებას, როდესაც მან თანამდებობის დატოვებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიიღო, რაზეც თეა წულუკიანს პასუხი მანამდეც ჰქონდა გაცემული და თქვა, რომ ეს არ იყო სწორი გადაწყვეტილება. თეა წულუკიანმა უკვე შემდგომ კომისიის ხდომის დასრულების შემდგომ ჟურნალისტებთან საუბარში განაცხადა, რომ ის არ ელოდებოდა, რომ 5 წუთს დაჰყობდა დღევანდელ კომისიის ხდომაზე. მის მიმართ კი მწირი კითხვები ცხადყოფს იმას, რომ კითხვები მასთან მიმართებაში საერთოდაც არ ჰქონდათ კომისიის წევრებს. მირზა სუბელიანს იცნობთ თუ არა? არა. არ იცნობთ. კეთილი. თქვენ გააკეთეთ განცხადება 31 მაისს, გახსნილი მაქვს თქვენი Facebook გვერდი, სადაც ესეთი რაღაც თქვით. ირაკლი შოთაძის გადაწყვეტილებას გადადგომის თაობაზე არ ვეთანხმები. ისე ვეთანხმებით ამ თქვენ განცხადებას, რომელიც 31 მაისს გააკეთეთ, თუ შეგეცვალათ აზრი და რამე სხვა კომენტარი გაქვთ? რა ვეთანხმები. კეთილი, მე მეტი კითხვა აღარ მაქვს, ბატონ თავმჯდომარე. მე არ ველოდი, რომ სულ 5 წუთი დავყოფდი დარბაზში დროს, რადგანაც მეგონა, რომ ვისაუბრებდით მაგალითად იმაზე, რომ 2017 წელს მსოფლიოს 120 ქვეყანას შორის საქართველო იყო კანონიერების და კანონის უზენაესობის ინდექსში 38, რომ პირველია აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის ქვეყნებში დემოკრატიის, ხარისხის და კანონის უზენაესობის ქვეყნებში. მეგონა, რომ ამაზე ვისაუბრებდით, პრაქტიკულად კითხვების არ არსებობა და სიმწირე ჩემდამი მიანიშნებს იმას, რომ არც არასდროს ყოფილა რეალური კითხვები ჩემდამი და აი ეს დიდი შეურაცხყოფის თუ პოლიტიკურად ანგაჟირებული განცხადებები, რომ გადადექი და შენიბრალია ყველაფერი, იყო ცარიელი წყალი და არაფერი არ ჰქონდა. კომისიის ხდომის დასრულების შემდეგ უკვე შეფასებები გააკეთეს ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორც უმრავლესობის, ასევე უმცირესობის წარმომადგენლებმა. კომისიის ხელმძღვანელი სერგი კაპანაძის განცხადებით, შინაგან საქმეთა მინისტრს გიორგი გახარიას და ასევე ყოფილ მთავარ პროკურორს გააზრებული არ აქვთ პასუხისგებლობა, რომელიც ამ საქმეში მათ ეკისრებათ, რაც შეეხება უმრავლესობას. უმრავლესობა ამბობს, რომ ოპოზიციას დღეს სურდა, რომ შოუ დაედგათ, თუმცა ეს შოუ არ შედგა. ჩვენ დღეს მას კითხეთ იმის მერე, რაც შოთაძე გადადგა, დადგინდა ძალიან ბევრი ახალი გარემოება, მათ შორის მთელი რიგი საგამოძიებო მოქმედებების, რომელიც არ ჩატარებულა, კონკრეტული ფაქტები, რომელიც გამოიკვეთა, მათ შორის ჩვენი მუშაობის შედეგად და ჩვენი კითხვა მდგომარეობდა შემდეგში. ამ ყველაფრის და მიუხედავად ისევ თვლიდა თუ არა, რომ შოთაძე არ უნდა გადამდგარიყო. მან ეს დაადასტურა, შესაბამისად მთელი პასუხისმგებლობა მათ შორის თვითონაც აიღო და აქედან გამომდინარე სხვა კითხვები ჩვენ მასთან დაკავშირებით არ გვქონია. რაც შეეხება შინაგან საქმეთა მინისტრის და ყოფილი მთავარი პროკურორის მობრძანებას და გამოსვლას კომისიის ხდომაზე, ჩემი შთაბეჭდილება არის ისეთი, რომ ისინი არ არიან ჯერჯერობით მზად, როგორც ჩანს, რომ კარგად გაიაზრონ ის პასუხისმგებლობა, რომელიც ამ ორ უწყებას ჰქონდა და აქვს ხორავას ქუჩაზე მომხდარი ტრაგედიის ბოლომდე მიყვანის კუთხით. ზუსტადაც რომ ერთნახევარი კითხვა იყო, ეს ნიშნავდა ევროპული საქართველოს წარმომადგენლების საიტნოტში ყოფნას. როგორც ჩანს, ისინი დღეს აპირებდნენ დაედგათ რაღაც ახალი PR სპექტაკლი გახარიასთან და შოთაძესთან და ამ სპექტაკლის შედეგები შემდეგ მოეხსენებინათ წულუკიანისთვის და მოეთხოვათ ამაზე პასუხები გარკვეული კითხვების ფორმით, რაც არ გამოუვიდათ და ამიტომ აღმოჩნდა, რომ ქალბატონი თეა იყო აბსოლუტურად არაფრისთვის მოყვანილი, რაზეც ჩვენ ადრეს ვსაუბრობდით.
კომისიის დღევანდელი სხდომა არის დასრულებული, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, შაბათს კომისიის წევრები არასრულ წყონებს გამოკითხავენ და ამის შემდეგ უკვე კომისიის შემადგენლობა დაიწყებს დასკვნის დაწერაზე მუშაობას. ერთი თვის შემდეგ კი ეს დასკვნა გადაეგზავნება როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს, ასევე მთავარ პროკურატურას. მადლობა, ეს იყო ვასილ დაბრუნდაშვილი. იუსტიციის მინისტრამდე თითქმის 5 საათი უსმენდნენ ირაკლი შოთაძესა და გიორგი გახარიას. გამოკითხვის შემდეგ ყოფილმა მთავარმა პროკურორმა განაცხადა, რომ მას მეტი მოლოდინი ჰქონდა. შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადებით კი გამოძიება გრძელდება და ყველა კითხვას გაეცემა პასუხი. ის კომისიის დასკვნასაც ელოდება. მე ყველა კითხვაზე პასუხი გავეცი, თუმცა მე უფრო მეტი მოლოდინი მქონდა და მეგონა რომ უფრო მეტ კითხვას დამისვამდნენ საქმის შინაარსთან და სხვადასხვა საქმეების ფაქტობრივ გარემოებებთან დაკავშირებით. სპეკულაციები არსებობდა, რომ თითქოს ეს ფარდული დაანგრიეს პოლიციელებმა განზრახ. დადგენილი არის დღესდღეობით მათ შორის კომისიის მიერაც, რომ ეს ფარდული არ არის პოლიციელების მიერ დანგრეული და დაანგრიეს თვითონ იქვე მაცხოვრებელმა მოსახლეობამ საკუთარი სურვილით. რაც შეეხება გაღუნულ დანას, შემიძლია გითხრათ, რომ გაღუნული არ არის მცირედი დეფორმირება, რომელიც მხოლოდ მიკროსკოპით არის ხილვადი და შესაბამისად ამ დანის შემდგომი ექსპერტიზებისათვის თუ საგამოძიებო ექსპერიმენტებისათვის გამოყენების შესაძლებლობა კვლავ არსებობს. თვითონ აღარა ვარ თავარი პროკურორი, შესაბამისად დღესდღეობით გამოძიებაში რა ხდება ჩემთვის უცნობი არის. მე შემიძლია გითხრათ, რომ იმ პერიოდისათვის, როდესაც მე ვიყავი თავარი პროკურორი, მკ-ს რა დანაშაულით, შესაძლო დანაშაულით დაუდგინდა, კონკრეტულად დანაშაულის შეუტყობინებლობა ამ ფაქტზე ის სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიეცა. სასამართლოში გრძელდება ძირითადი ნაწილი გამოძიების, რომელიც ახლა მეორე ინსტანციაშია, გამოყოფილი საქმე გრძელდება და ჩვენ ერთნიშნულად ვამბობთ, რომ ამ საქმის ფარგლებში, ამ ტრაგიკული საქმის ფარგლებში ყველა კითხვას გაეცემა პასუხი. ეს ერთი. მეორე, თუ კომისია გამოავლენს ისეთ ხარვეზებს, რომელსაც პირდაპირ მიზეზედეგობრივი ზეგავლენა ჰქონდა საბოლოო სასამართლო გადაწყვეტის საბოლოო შედეგზე ამ საქმესთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტრო მივიღებთ შესაბამის ადეკვატურ ბოდიშით, არ გამისრულებია ღონისძიებებს. ის საგამოძიებო მოქმედები, რომლებიც ჩამოთვალეს, დღეს კომისიას არ აქვს დადგენილი პირდაპირ კავშირში არის თუ არა საბოლოო შედეგთან. ბოდიშით. მე ვფიქრობ, ამ ეტაპზე იმ ცოდნების რაც მაქვს, რომ არა. შვიდვითარებაში მიმდინარეობდა გახარიას შოთაძის მოსმენა, როდესაც ისინი უმრავლესობის კითხვებს პასუხობდნენ. კომისიის წევრები მიმდინარე გამოძიების დეტალებით დაინტერესდნენ. ამასთან მამუკა მდინარაძემ ადგილზე ექსპერიმენტის ჩატარებას სცადა, რასაც მცირე კამათი მოჰყვა. თუ გამოძიების პირობებში, რომელიც მეგობრებო არ არის დასრულებული სასამართლო პროცესი მიმდინარეობს, ჩვენ დავადგენთ, რომ იყო გარკვეული საგამოძიებო ღონისძიებები არ ჩატარებული, რომელმაც პირდაპირ მიზეზედეგობრივი კავშირი იქონია შედეგზე, ან იყო კონკრეტული შემთხვევები, როდესაც ვინმე ხელი დააფარა ვინმეს, განზრახვით არ ჩაატარა ეს ღონისძიება. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ შესაბამისი პირები იქნებიან დასჯილები. ჩვენ ძალიან ხშირად ვისმენთ ლოგიკას, რომ არ გვყავს ადამიანი, რომელმაც მოკლა დავის არავითარ. თუ შეიძლება ეს კარგად განგვიმარტოთ. ჩვენ გვაქვს ამ შემთხვევასთან საქმე, თუ სტანდარტთან დაკავშირებით თქვენ როგორ მიგაჩნიათ? მე მწამს, რომ ამ ადამიანს გბ-ს ჩადენილი აქვს დავით სარალიძის კვლელობაც. და ეს გამომდინარეობს ობიექტური გარემოებებით, რაც დადგენილი არის გამოძიებით. და რანაირი მირზა სუბელიანის ფაქტორი არ არსებობს ბუნებაში. ეს დადასტურებული არის, ამის თვალსაჩინო მაგალითი არის თვითონ ეს სისხლის სამართლის საქმე, სადაც მისი ნათესავები ბრალდებულები არიან, ნაწილი პატიმრები არიან და თვითონაც დღესდღეობით პატიმარი არის დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე. თუმცა მიუხედავად ამისა, ის ფაქტი, რომ მირზა სუბელიანმა და მისმა შვილმა და მისმა ნათესავებმა გამოძიებასთან ითანამშრომლეს და მათი თანამშრომლობის გარეშე ძალიან რთული იქნებოდა საქმეზე ჭეშმარიტების დადგენა, ეს არის ფაქტი. მინდა ცოტათი ეს თქვა შენიშვნა თქვა იმასთან დაკავშირებით, რომ ორ თვეში თითქოს არ შედგა, ან არ დავადგინეთ ახალი გარემოებები, თუმცა მე ვიტყვი, რომ თუ ორ თვე ნახევარში დავადგინეთ, ისეთი გარემოება, რომელიც მერვე თვეს დაადგინა გამოძიება.
რაზეც ახლა ხჭოდ ახლის ვსაუბრობდი, გარდა ამისა დავადგინეთ ის, რომ არის რამდენიმე სრულჩვენება, რომელიც ასევე თქვენს დაადგინეთ, მაგრამ ჩვენ უფრო ცოტა დრო დავჭირდა და მე ვფიქრობ, რომ ეს პირველად გამოძიებაში თუ იყო შესაძლებელი, რომ ან ემუშავათ იმ მონაწილეებს, მეტი თანამშრომლობა გამოიჩინათ, მეტი, რა ვიცი, ეს შეიძლება ჩემი შეფასება ესეთი, მაგრამ მე მგონია, რომ ესეთ კომისიის მიმართ ესეთ დამოკიდებულება არ არის სწორი. დიდი სიამოვნებით მოგიწევთ ჩვენთან, თუნდაც ეფექტურად იძიებთ საქმეებს გამომძიებლად, როდესაც დაგიმთავრდებათ ეს საპარლამენტო ციკლი ბატონო დიმიტრი. არა, მე ვერ შევეჯიბრები ბატონო გიორგი და შინაგან საქმეთა სამინისტროს პროკურატურას და პარლამენტი ვერ შეეჯიბრა, მაგრამ პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ის ფიგურანტები იქნა გამოკითხული კომისიაზე, რომელიც პირველად ეტაპზე არ იყვნენ გამოკითხული. კომისიის მუშაობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ვაფასებთ ბატონო დიმიტრი ყველანაირი თქვათ რეპლიკების გარეშე. ყოველდღე არ ხდება ჩვენს რეალობაში, ჩვენს ახალგაზრდა დემოკრატიაში, რომ მთავარი პროკურორი კონკრეტულ სისხლისამართლის საქმეზე გადადგება და თუ შეგიძლიათ რომ განმარტოთ ამის მიზეზები და თქვენი პოზიცია ამ ყველაფერთან დაკავშირებით პოსტფაქტუმ. ჩემი უპირველესი გზავნილი ამ ჩემი გადაწყვეტილებით საზოგადოებისადმი დაზარალებულებისადმი იყო ის, რომ ამ შემთხვევაში პროკურატურას ხელი არავისთვის არ დაუფარებია. ის სიბიძურეს დავარქმევდი, რაც ჩვენს მიმართ იყო, პროკურორების მიმართ იყო, ჩემს მიმართ იყო კონკრეტულად. მე ამას შევაფასებდი როგორც პოლიტიკურ ანგარიშსწორებას, კონკრეტულად ჩემს მიმართ. ანუ თქვენ საბოლოოდ თქვენ მიერ შეფასება საკუთარი გადადგომის მიზეზების არის, რომ თქვენ მსხვერპლი იყავით პოლიტიკურად მოტივირებული დევდით, მსხვერპლი ხართ. და ამიტომ გადადგეთ. მე მსხვერპლი არა ვარ. პირველ რიგში ეს მინდა გითხრათ. მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც შენ დგები ფაქტის წინაშე, შენს უწყებას, რომელსაც შენ ხელმძღვანელობ, უყენებენ კონკრეტულ ბრალდებებს და შენ როდესაც უსაფრთხო ბრალდებებს. უსაფრთხო ბრალდებებს, დიახ. ცდილობ გაარკვიო ეს ბრალდებები და არკვევ, რომ ესე არ არის და ეს ყველაფერი მიუხედავად ამისა საზოგადოებაში დიდ უკმაყოფილებას იწვევს, შესაბამისად შენ არანაირი უფლება არ აქვს, რომ ამ შემთხვევაში უწყებაში, როდესაც არავინ არ არის დამნაშავე, ესე რომ ვთქვათ, და არც თქვენ. მე ამას ვძახი მსხვერპლობას, თქვენ არ უძახით. გავიგე პასუხი. მე არ ვეძახი ამას მსხვერპლობას, დიახ. გავიგე, მე ვეძახი, როცა ადამიანი ამ შემთხვევაში არაფერი, გავიგე, ჩემი ერთ-ერთი ძირითადი მოტივატორი იყო საქართველოს პროკურატურა. გაცილებით მწვავე იყო ოპოზიციის კითხვები. კომისიის წევრები დაინტერესდნენ ხორავას ქუჩაზე არსებული ცნობილი ფარდულისა და არსებული მტკიცებულებების შესახებ. ასევე მირზა სუბელიანის ქმედებებით ტრაგედიის შემდეგ იკამათეს კომისიის ხდომაზე დაბარებული გამომძიებლების შესახებაც. რა დროსაც გიორგი გახარიამ აღნიშნა, რომ კომისიას გამოსაკითხად არასწორი ადამიანები მოყავს. საქმის ოფიციალური გამომძიებლებიდან, რომლებიც იყვნენ ბატონი ფიფია, ბატონი ხუფენია, ბატონი ცაგურია, ბატონი ნათელაშვილი, ბატონი ჟამერაშვილი. ჩამოთვლილი ადამიანები არიან ოფიციალური გამომძიებლები ამ საქმის. თქვენ ამ ადამიანებიდან დაუძახეთ მხოლოდ ფიფიას და მოიყვანეთ ორი სხვა გამომძიებელი, რომელიც სერტიფიცირებულებიც კი არ იყვნენ არასრულწლოვანი საქმის გამოძიებაში. ბატონი ფიფია ხო ხელმძღვანელი იყო ამ საგამოძიებო ჯგუფის. თქვენ მიერ გამოგზავნილ მასალებში წერია ეს. ხო? თქვენ მიერ გამოგზავნილ. ანუ არაკომპეტენტური პირი ჩაუყენეთ საგამოძიებო ჯგუფს სათავეში. რატო დაუძახეთ მარტო ხელმძღვანელსო? და ხელმძღვანელს რატო ჩააბარეთ იმას, ვისაც კითხვებზე პასუხის გაცემა არ შეელო? ბატონმა ფიფიამ საკადრიცი პასუხი გაქცა ცუყველას, ეს ერთი. მე გითხარით, რა თქმა უნდა. არა, როგორც ასე ვთქვათ, მაკონტროლებელ ორგანოს. მე სხვა რამე გითხარით. რატომ დაუძახეთ იმათ, ვისაც სერტიფიცირებული არ იყვნენ და გამოძიებაში არ მოვიდნენ? ხელმძღვანელს დაუძახეთ. ფიფია უნდა მოსულიყო. რატო დაუძახეთ სირაძეს, რატო დაუძახეთ სიგუას? იმიტომ რომ რა ინფორმაცია მიიღეთ? მადლობა. განყოფილებების ხელმძღვანელები, რომელშიც ეს დეტექტივები შედიან. მიიჩნევთ თუ არა, რომ დასაწყებია გამოძიება მირზა სუბელიანის მხრიდან შესაძლო გამოძიებისთვის ხელის შეშლის მისი შვილის ან მისი ნათესავისთვის ხელის დაფარებიდან გამომდინარე, სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით, ან მისი პირადი ნაცნობობის გამოყენებით, ამ საკითხთან დაკავშირებით თვლით თუ არა, რომ არსებობს საკმარისი საეჭვო გარემოებები, რომ დაიწყოს გამოძიება.
ამ ეტაპზე ვთვლი, რომ მირზა სუბელიანისთან დაკავშირებით გამოძიება დაწყებულია, ის არის დაკავებული და ეს სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ თუ გამოვლინდა დამატებითი ფაქტორები, რაზეც მეც ვისაუბრეთ და თქვენს ვისაუბრეთ, რომ კვალიფიკაცია შეეცვალა. ეს ფაქტობრივი გარემოებები შეფასებული არის. ის გამოძიება მირზა სუბელიანის მიმართ, რაც უნდა დაწყებულიყო, დაწყებული არის. რა დანაშაულიც, შესაძლო დანაშაულებრივი ფაქტიც დადგინდა, სისხლის სამართლებრივი დევნა არის დაწყებული და შესაბამისად რაიმე სხვა ფაქტზე, რომ ყოფილიყო გამოძიება დასაწყები დაწყებული. აი ეხლა გავიგე 18-ის 24 იანვარს როგორ შეაფასებდით თქვენი უწყების წარმომადგენლების მოქმედებას ვერ დაედგინათ ვიდეო კამერაზე ძალიან მნიშვნელოვან მომენტში მყოფი პიროვნების ვინაობა, რომელიც შემთხვევით თურმე შემდგომ აღმოჩნდა, რომ იყო მირზა სუბელიანი. შევაფასებდი ისე, რომ ამას არანაირი ზეგავლენა გამოძიების საბოლოო შედეგზე არ ქონია. მას ეკითხებიან ბატონ სუბელიანთან დაკავშირებით ბევრ კითხვას და ის ესე მყარად გვეუბნება, რომ არ იცნობდა ამ დროს სუბელიანს. აი ეს რაც გაჩვენეთ. ის პირდაპირ გვეუბნება, რომ ამ დროს მე ბატონ სუბელიანს არ ვიცნობდი. მე ირკვევა, რომ 12 ზარი აქვს გაკეთებული ამ მომენტისთვის, მისი ინიციატივით არის პირველი ზარი თან. აქედან თუ შეიძლება რომ ამოიღოთ აი ეს რომ მოიტანეთ ხო ობიექტურობიდან გამომდინარე ხო ობიექტურად საუბრობთ ამოიღეთ მაგალითისთვის ირაკლი ფიფიას მიერ სხვა მშობლებთან განხორციელებული ზარები და მოდით ახლა მე მოვიტან იმ ზარებსაც და მე ვისაუბროთ როდესაც ამოგაქვთ მხოლოდ ერთ მშობელთან ხაზგასმით ვამბობ დარეკილი მე ხა ამოვაღებინებ და მოვიტან მე და მე სხვაგან 20 დარეკილი რო იქნება მე მიმტკიცეთ რომ მათაც იცნობდა ყველა მშობელს ირაკლი ფიფია ახლა სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ თემას. ირაკლი აბესაძე, ევროპული საქართველოს წევრი შემოგვიერთდება. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით. დღეს ბევრი რამე თქვა, თუმცა გამოყოფ განცხადებას, როდესაც მოვისმინეთ, რომ სხვადასხვა საგამოძიებო პროცედურების არ ჩატარებას გავლენა არ მოუხდენია გამოძიებაზე და დღეს დაბარებული პირები მიუთითებდნენ ამ დროისთვის არსებულ შედეგზე. თუ ხედავთ თქვენ ამ მოსაზრებაში, ამ განცხადებაში ლოგიკას? მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. აბსოლუტურად სწორი აქცენტით სვამთ შეკითხვას. პირველ რიგში მოდი ვთქვათ, რომ მინისტრმა რა თქმა უნდა ვერ უარყო ის ფაქტები, რომლებიც ჩვენ ჩამოვთვალეთ საქმის ფიგურანტი კონკრეტული პირების მიმართ, მირზა სუბელიანის ნათესავების მიმართ, თუ რა საგამოძიებო მოქმედებები არ იქნა ჩატარებული მათ მიმართ და ზოგადად არასრულწლოვნების მიმართ. მინისტრმა ვერ აუარა გვერდი შეეფასებინა საგამოძიებო მოქმედებების არ ჩატარება მინიმუმ ტერმინით ხარვეზე, ანუ და მან დაადასტურა, რომ საგამოძიებო მოქმედებებში იყო ხარვეზები, თუმცა იქვე საკუთარი უწყების გასამართლებლად მან თქვა, რომ ამან შედეგზე ზეგავლენა ვერ იქონიაო. მოდი ვთქვათ რა არის შედეგი, ხო? ეს ხო საზოგადოებამ კარგად იცის. ჩვენ დღეს გვყავს მოკლული დავით სარალიძე და დღეს ჩვენ გვყავს მხოლოდ და მხოლოდ დავით სარალიძის მკვლელობის ცდელობაში მშავდებული პირი. ანუ ჩვენ არ გვყავს გამოვლენილი დავით სარალიძის მკვლელი. აი ეს არის შედეგი, რომელთანაც გამოძიება მიიყვანა იმ საგამოძიებო მოქმედებების ჩატარებამ, რომელსაც მინისტრი რბილად ხარვეს უწოდებს. ეხლა არა, ეს არ არის მისაღები პასუხი მინისტრ და ეს არ უთქვავს უпростоრად მინისტრს კონკრეტულად დავით სარალიძის სავარაუდო მკვლელებთან დაკავშირებით მინისტრი თვლის, რომ შედეგი დადგა და თვლის, რაც თავარია, რომ იმ საგამოძიებო ხარვეზებს, როგორ ბილტერმისაც ის იყენებს, ასე ვთქვათ, შესაფასებლად იმ საგამოძიებო მოქმედებების არ ჩატარების ან არასრულყოფილად ჩატარების გამო, რასაც თვეების განმავლობაში ადგილი ჰქონდა შინაგან საქმეთა სამინისტროში, თითქოს შედეგზე გავლენა არ ქონია. მოდი ჩამოვთვალოთ რამოდენიმე მათგანი, ხო? თუ ჩვენ არ ამოვიღებთ მიმოწერას ახალგაზრდებს შორის, რომლებიც მოუწოდებენ ერთმანეთს მივიდნენ 51 სკოლაში რაღაც საქმის გასარჩევად, რა თქმა უნდა, არასდროს არ გვეცოდინება არსებობდა თუ არა წინასწარი განზრახვა და უკვე შეიარაღებული მისვლის, ასე ვთქვათ, აუცილებლობა და ამაზე შეთანხმება არასრულწლოვნებს შორის. თუ ჩვენ არასრულწლოვნებს დაუტოვებთ ტელეფონებს და არ ამოვიღებთ ამ ტელეფონებს იმ მიზნით, რომ მათ გულწრფელად გააგრძელონ ერთმანეთში საუბარი მომხდარის შესახებ და არ მოусმენთ ამ ახალგაზრდებს, რა თქმა უნდა, ჩვენ აღარ გვეცოდინება რა ინფორმაციას ცვლიდან ისინი ერთმანეთში და მით უმეტეს თუ ამ ყველაფერს დავამატებთ, რომ თავად მინისტრ გახარიას განცხადება დეკემბრის პირველ ნახევარში და დღესაც იყო ის, რომ თურმე კანონმდებლობის გამკაცრება მოუწევთ, იმიტომ რომ მოწმეები გამოძიებასთან არ თანამშრომლობენ. დიახ, როდესაც მოწმეები არ გაწვდიან ინფორმაციას გამოძიებას, ამ შემთხვევაში მოწმეებს უნდა მოვუსმინოთ და ამისთვის არსებობს კანონიერი შესაძლებლობა ჩაატარო ფარული საგამოძიებო მოქმედება, რომელიც არ ჩაუტარებია და შესაბამისად ვერ გავიგებთ არასრულწლოვნები, როგორ აღწერდნენ მომხდარს
გარს და ვიზე საუბრობდნენ და ვის მიმართ ასე ვთქვათ აკეთებდნენ აქცენტს. თუ ჩვენ არ გავჩხრიკავთ ყველა არასრულწლოვანის ჩხუბში მონაწილე დადასტურებლად, ვისაც ფიზიკური შეხება ჰქონდა დავით სარალიძესთან, მათ სახლებს ჩვენ არ გვექნება მესამე და მეოთხე დანა. და დღეს, როდესაც თამამად გვესაუბრებიან, რომ საქმეში არის 2 დანა და მეტი არ არის და რა ვქნათ, დიახ, მეტი დანა, იმიტომ არ არის, რომ არ გაიჩხრიკა ყველა სახლი. არ ჩატარდა შესაბამისი სამძებრო ღონისძიებების შემთხვევის ადგილიც კი არ არის, ყველა შემთხვევის ადგილი დათვალიერებული. გასაგებია, ბატონო ირაკლი, თქვენ მიუთითებთ შეგვიძლია იმაზე თუ რა არ ჩატარდა, თუმცა დღეს შინაგან საქმეთა მინისტრი დაინტერესდა და ასე ვთქვათ კომისიას კითხა თუ რა ახალი გარემოებები გამოავლინა კომისიამ. ანუ თქვენ რას უპასუხებდით? გამოავლინეთ თუ არა უფრო მეტი დეტალი, ვიდრე მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამ დროისთვის? კი ბატონო, მოდით ერთი პირველი ნაწილი ასე რომ ვთქვათ, რომ შევაჯამოთ, პირდაპირ მიზეზობრივი კავშირია იმ საგამოძიებო მოქმედებების არ ჩატარებასა და დამდგარ შედეგს შორის, რომ ყავს მოკლული არასრულწლოვანი და არ ყავს კვლელი და თუ ამას შინაგან საქმეთა მინისტრი დღესაც ვერ ხედავს, ეს რა თქმა უნდა მთელი უწყების და პირადად მინისტრის სერიოზული პრობლემაა. რაც შეეხება ახალ გამოვლენილ გარემოებებს, ესე ძალიან საინტერესოა, გამოიკვეთა მოწმეები და თვითმხილველები, რომლებიც 2017 წლის 1 დეკემბერს მომხდარ კვლელობაზე იკითხებიან 2018 წლის ივნისის ბოლოს 8 თვის გასვლის შემდგომ კვლელობიდან. ის ახსნა, რომელიც საზოგადოებამ მოისმინა, რომ პირველი 35 დღის განმავლობაში, როდესაც კანონით სავალდებულო წესით გამოძიება უნდა დაესრულებინა, ყველას ვერ დაუკითხავდით. 2 მომენტის გამო არ არის დამაკმაყოფილებელი პასუხი. პირველი, როგორც დღეს უკვე ჩვენ აღვნიშნეთ, იმ 35 დღის განმავლობაში 10 დღე იყო ისეთი, როდესაც საერთოდ მოწმეების დაკითხვა გააჩერა შინაგან საქმეთა სამინისტრომ და ეს უკავშირდებოდა სწორედ მათ შორის სუბელიანის გამოჩენას ამ საკითხში და მეორე, მას შემდეგ რაც კი ბატონო გამოყვეს ცალკე საქმეთ, რას აკეთებდა შინაგან საქმეთა სამინისტრო 1 იანვრიდან მაისის ბოლომდე, ანუ რას აკეთებდა მანამ სანამ არ დაინახა მღელვარება ქუჩაში და პარლამენტში შექმნილი საგამოძიებო კომისია. არაფერს. ეს მოწმეები, რომლის დასაკითხად მას ჰქონდა დამატებით 5 თვე, დავანებოთ თავი 35 დღეს. მას ჰქონდა მთელი 5 თვე იანვრიდან მაისის ჩათვლით დაეკითხა მოწმეები გამოყოფილ საქმეში, რომელიც დაკითხული არ ყავდა თავიზოზე და ჩავთვალოთ, რომ მართლები არიან და ვერ მოაწეს. არ დაკითხეს ეს მოწმეები და ამ მოწმეების დაკითხვა დაიწყეს მას შემდეგ, რაც მიიღეს სერიოზული მღელვარება ქუჩაში, სწორედ იმ შედეგის გამო, რაზედაც მე ვისაუბრე და მიიღეს საპარლამენტო საგამოძიებო კომისია, სადაც პირველი დღეებიდანვე მუშაობის გამოჩნდა თუ რამდენად სწორედ დასაკითხ პირებზე მინდა რომ ვკითხოთ. გიორგი გახარიამ თქვა, რომ მან მირზა სუბელიანზე უფრო მეტად გავლენიანი მშობლების შესახებ იცის. თქვენ თუ იცით კომისიის წევრებმა ასეთი პირების შესახებ და ხომ არ ფიქრობთ, რომ სხვა ადამიანებიც უნდა დაიბაროთ კომისიის ხდომაზე? პირველ რიგში კიდევ ერთხელ მინისტრის კომენტარზე უნდა გავაკეთო, ასე ვთქვათ, განცხადებაზე გავაკეთო კომენტარი. საზოგადოებას არ ვიცი, ჩემთვის უბრალოდ გასაკვირიც იყო, მინისტრი მოუწოდებდა კომისიას დროზე დაამთავრეთ მუშაობა, რომ შესაძლო დანაშაულის შესახებ მე დავიწყო გამოძიებაო, მაშინ როდესაც თავად არის საგამოძიებო უწყება და თუ კი იცის ძლიერი მფარველების შესახებ, თუ კი იცის ცდელობის ან რეალურად განხორციელებული ჩარევის შესახებ გამოძიებაში, ამას არ ჭირდება საგამოძიებო კომისიის დაცვლა, ის ვალდებულია, არა მხოლოდ უფლება აქვს, ის ვალდებულია მის უწყებაში იძლეოდეს დავალებას გამოძიების დაწყების შესახებ და ეს გამოძიება უკვე უნდა მიმდინარეობდეს. ამიტომ რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ შეკითხვას, ხდებოდა თუ არა საგამოძიებო მოქმედებების არ ჩატარება, არასრულყოფილად ჩატარება ან ტენდენციურად ჩატარება ვინმეს ჩარევით და ვინმეს ინტერესების სასარგებლოდ. ეს არის რა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა, იყო თუ არა ეს ერთი პირი, 2, 3 თუ რამდენიმე, რაზედაც რა თქმა უნდა კომისიას აქვს გარკვეული ინფორმაციები, გვაქვს კონკრეტული დაკითხვებიდან გამომდინარე, კონკრეტული გარემოებები, რომელზედაც საუბრობენ მოწმეები, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები იქნებიან თუ პროკურატურის, ჩვენ ამ ყველაფერს შევაჯერებთ და რა თქმა უნდა საბოლოო დასკვნაში მათ შორის გვექნება ჩვენი დასკვნა, ვინ ახდენდა შესაძლოდ გავლენას, ან ვის სასარგებლოდ ხდებოდა გამოძიების ტენდენციურად წარსული. დროში ვართ შეზღუდული და ამიტომ აუცილებლად უნდა გითხოთ, ევროპული საქართველო ითხოვდა თეა წულუკიანის მისვლას ხდომაზე, თუმცა ორი კითხვა დაუსვით მხოლოდ მას და 6 წუთში დაამთავრეთ მასთან საუბარი. რამდენად მნიშვნელოვანი იყო და ანუ მაშინ იუსტიციის მინისტრის მოსვლა ამ ხდომაზე, ან რატომ არ გქონდათ მეტი კითხვა, ან რატომ არ დაუსვით, ან მაშინ რატომ ითხოვდით მაშინ საერთოდ მის მისვლას ხდომაზე? კი. კომისიის შექმნის მიზანიც და კომისიის მუშაობის თითოეულმა დღემაც დაადასტურა, რომ ჩვენი მიზანი არის გავარკვიოთ
რეალურად სიმართლე იმ გარემოებების შესახებ, რომელსაც შესაძლებელია გავლენა მოეხდინა საქმის წარმართვაზე არასწორად, რომელიც დასრულდა იმ შედეგით, რასაც არ გავიმეორებ. ამ თვალსაზრისით, როდესაც ჩვენ საუბრობთ შესაძლო მათ შორის პოლიტიკურ გავლენებზე, გამოძიებაზე და პოლიტიკურ ფარველობაზე, ასე ვთქვათ, ამ საქმეში, რამაც გამოიწვია გამოძიების არასწორად წარმართვა, ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი იყო ქალბატონი თეაწულუკიანი და ერთ-ერთი ძალიან მძიმე განცხადება და საეჭვო განცხადებაც კი ვიტყოდი, იყო სწორედ მისი განცხადება ბატონი შოთაძის შესახებ, როდესაც მან პირველ ეტაპზევე შოთაძის გადადგომის პირველივე დღეს თქვა, რომ მას ეს მიაჩნდა შეცდომა და რა თქმა უნდა, ჩვენ გვაინტერესებდა ქალბატონი თეას დამოკიდებულება, მას შემდეგ რაც გამოიკვეთა ამდენი სერიოზული დარღვევა პროკურატურის საქმიანობაში, რომლის აღიარება დღეს მოუწია მათ შორის მინისტრ გახარიას, რომლის აღიარება მათ შორის მოუწია ქართული ოცნების პოლიტიკურ ლიდერებს. ამ ეტაპზეც ითვლიდა თუ არა იყო იუსტიციის მინისტრის მხრიდან? ბატონო ანუ თქვენთვის მნიშვნელოვანი იყო რომ განმეორებით გაგვერკვია ქართული არა ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო მოგვესმინა ქართული ოცნების იმ პოლიტიკური თანამდებობის პირების შეფასება, რომლებსაც შეხება აქვს შესაბამის სისტემებთან და ქალბატონი თეაწულუკიანი არის პასუხისმგებელი მთავარი პროკურორის თავის დროზე დანიშვნაზეც, მათ შორის ბატონი შოთაძის და ახლა ახალის დანიშვნაზე ბატონი თადუმაძის, მიუხედავად სრულად დისკრედიტებული პროცესისა, როდესაც შოთაძე ინიშნებოდა თუ ახლა თადუმაძე, დიახ, ჩვენ გვაინტერესებდა, როგორ აფასებენ აი ეს პოლიტიკური თანამდებობის პირები გამოძიების და პროკურატურის ასეთ მძიმე შეცდომებს და ჩავარდნებს და ეს მნიშვნელოვანი დასკვნების მათ შორის გაკეთების შესაძლებლობას მოგცემს ჩვენ საბოლოო დასკვნაში. კარგი, დიდი მადლობა. ირაკლი აბესაძე, ევროპული საქართველოს წევრი პასუხობდა ქრონიკის კითხვებს. ახლა ანრი ოხანაშვილთან გადავინაცვლებთ, ქართული ოცნების წარმომადგენელი უპასუხებს ჩვენს კითხვებს. ბატონო ანრი, თქვენთვის თუ იყო დღეს მისაღები შინაგან საქმეთა მინისტრის შენიშვნა, რომ კომისიაში მიწვეული პირები არასწორად შეარჩიეთ? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი ვიხილეთ დღეს საქართველოს პარლამენტში, როდესაც საგამოძიებო კომისიის წინაშე წარსდგნენ შინაგან საქმეთა მინისტრი და ყოფილი მთავარი პროკურორი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი იმდენად, რომ მიმდინარე სისხლის სამართლის საქმეზე საგამოძიებო კომისიის შეკითხვებს უპასუხეს შინაგან საქმეთა მინისტრმა და ყოფილმა მთავარმა პროკურორმა. ეს არის უპრეცედენტო პროცესი. და ეს ყველაფერი მიანიშნებს იმაზე, რომ ეს პირები განმსჭვალული არიან, რომ ამ საქმეზე დადგინდეს ობიექტური ჭეშმარიტება, მათ აქვთ სურვილი და ჰქონდათ მზაობა, რომ გაეცათ ყველა იმ შეკითხვაზე პასუხი, რომელიც დაისვა საგამოძიებო კომისიის წინაშე, ძალიან გამჭვირვალედ გაეცათ პასუხი ყველა შეკითხვისთვის, რომელიც გაჩნდა საზოგადოებაში. ეს არის ძალიან მაღალი პოლიტიკური კულტურის მაჩვენებელი შინაგან საქმეთა მინისტრის მხრიდან და ყოფილი მთავარი პროკურორის მხრიდან. რაც შეეხება პროცესს, ვფიქრობთ, რომ თავიდან გარკვეულწილად იყო მცდელობა ევროპული საქართველოს მხრიდან პროცესი გადაზრდილი იყო პოლიტიკურ შოუში, თუმცა მათ გააცნობიერეს, რომ მათი ეს მცდელობა ვერ იქნებოდა წარმატებული და იძულებული გახდნენ დაბრუნებოდნენ საქმიან ვითარებას. რაც შეეხება კონკრეტულ შეკითხვებს, დაისვა ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვები და ამ შეკითხვებზე ჩვენ მივიღეთ პასუხი. ეს კონკრეტული პასუხები იქნება უკვე ჩვენი მსჯელობის და განხილვის საგანი. გიორგი გახარია მეტნაკლებად სკეპტიკურად არის განწყობილი კომისიის მიმართ. დიმიტრი ცქეტიშვილმა ეს გააპროტესტა კიდეც. თქვენ რომელ პოზიციას იზიარებთ? რას ფიქრობთ, რომ კომისიის მუშაობის შედეგად დადგინდება იმაზე მეტი, ვიდრე შინაგან საქმეთა სამინისტრო შეძლებს? არ ამგონია ეს შეფასება სწორი იყოს. გიორგი გახარია თანამშრომლობდა საგამოძიებო კომისიის შექმნისთანავე საგამოძიებო კომისიასთან. შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალიან ოპერატიულად გვაწვდიდა ყველა იმ მასალას, რომელიც მნიშვნელოვანი იყო იმისთვის, რომ ჩვენ გავცნობოდით და გიორგი გახარიამ დღეს დააფიქსირა ერთმნიშვნელოვნად, რომ იგი მზად არის ითანამშრომლოს საგამოძიებო კომისიასთან, დაელოდება ჩვენს დასკვნას და ამ დასკვნის ფარგლებშიც მას სურს ჩვენთან მჭიდრო თანამშრომლობა იმ შესაძლო ხარვეზების აღმოსაფხვრად, რომელიც შეიძლება არსებობდეს საგამოძიებო ორგანოში. და თქვენ ფიქრობთ, რომ კომისია უფრო მეტ დაადგენს, ვიდრე შინაგან საქმეთა სამინისტრო, ანუ ესეც იყო ამ კითხვაში. რას დავადგებთ, ეს უკვე მსჯელობის საგანია, ეს ჩვენ არსებული მასალებიდან გამომდინარე უნდა გამოვიტანოთ, რას დავადგენთ, როგორ შეფასებებს მივცემთ. ჩვენ არ ვართ საგამოძიებო უწყება,
საგამოძიებო უწყების კომპეტენცია საგამოძიებო მოქმედებების განხორციელება, თუმცა ჩვენ გვაქვს გარკვეულწილად შესაძლებლობა ვაწარმოოთ ასევე საგამოძიებო ღონისძიებები, თუმცა არაინფორმით, როგორც ეს შეუძლია აწარმოოს შინაგან საქმეთა სამინისტროს. შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარეობს ცალკე გამოყოფილი საქმის ფარგლებში სხვადასხვა ვერსიებზე მუშაობა, ამიტომ შინაგან საქმეთა სამინისტროს არ დაუსრულებია გამოძიება სხვადასხვა ვერსიებზე, თუმცა ისინი გამოხატავენ ასევე მზაობას და სურვილს ჩვენთან მჭიდრო თანამშრომლობისა იმ შესაძლო ხარვეზების აღმოფხვრასთან დაკავშირებით, რომელიც შესაძლოა ფიქსირდებოდეს ამ საქმეში. ამას არავინ არ გაურბის, ერთმნიშვნელოვნად დააფიქსირა დღეს მინისტრმა მზაობა გატარდეს ყველა ის მნიშვნელოვანი ღონისძიება, რათა გამოძიება იყოს უფრო ეფექტური და უფრო წარმატებული. დღეს საკმაოდ აქტუალური იყო მირზა სუბელიანის თემა. არაერთი კითხვა დაისვა და პასუხიც მოვისმინეთ. რამდენად ხედავთ პირადად თქვენ სუბელიანის ბრალეულობას? სუბელიანის ბრალეულობის საკითხი უნდა გაარკვიოს კომპეტენტურმა საგამოძიებო ორგანომ. მოგეხსენებათ, რომ მირზა სუბელიანს აქვს ბრალი წაყენებული კონკრეტულ დანაშაულში, კერძო დანაშაულის დაფარვაში და იგი არის დაკავებული, რაც შეეხება სხვა სახის შესაძლო ბრალეულობას, ან იმას, რომ მას არ მიუწევს რამეში ბრალი, ეს არის კომისიის მსჯელობის საგანი და საფუძველი, რომელზეც ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ. ჩვენ გვექნება ძალიან ინტენსიური მსჯელობა შიდა დახურულ ფორმატში კომისიის წევრებს, როდესაც ჩვენ დავიწყებთ უშუალოდ დასკვნის ტექსტზე მუშაობას. და ეს საკითხები უკვე გახდება უშუალოდ კომისიის ფარგლებში მსჯელობის საგანი. და რატომ არ გქონდათ კითხვები თეატრალურიანთან, ხომ არ ფიქრობთ, რომ ამით ერთგვარად მართლაც მივიღეთ პოლიტიკური შოუ, რაზეც თქვენ დასაწყისში მიუთითეთ, რომ ამის მცდელობა ოპოზიციას ჰქონდა? სწორი შეკითხვაა, მადლობა. ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით გქონდა კომისიის შექმნის დღიდანვე პოზიცია, როგორც კი გაიჟღერა თეატრალურიანის დაბარების საკითხმა, ჩვენ დავსვით და პირადად მე გავაჟღერე პოზიცია, თუ რა იყო არგუმენტი, რის საფუძველზე იბარებდნენ იუსტიციის მინისტრს. დაესახელებინათ არგუმენტი. ეს არგუმენტი ევროპულმა საქართველოს ვერ დაასახელა. შესაბამისად, რჩება შთაბეჭდილება, რომ მათ იჩქარეს, ისევე როგორც იჩქარეს ბევრ სხვა შემთხვევაში, ისევე როგორც მათ იჩქარეს რეკომენდაციების ნაადრევად გაცემაში და ვერ დაასაბუთეს სათანადოდ ეს რეკომენდაციები, მათ ახლაც დადასტურდა ახლაც, რომ ეს მათ მიერ დაბარება იუსტიციის მინისტრის იყო ნაჩქარევი, ვინაიდან დღეს ჩვენმა საზოგადოებამ მიხილა, რომ ერთი თუ ორი შეკითხვა დაუსვეს მხოლოდ იუსტიციის მინისტრს. ამიტომ საზოგადოება ამას ძალიან კარგად აფასებს და ხვდება, რომ მათი მხრიდან იუსტიციის მინისტრის დაბარება იყო მცდელობა შესაძლო პოლიტიკური შოუს მოწყობის. თუმცა შემდგომ მიხვდნენ, რომ მათ ეს პოლიტიკური შოუს მოწყობა არ გამოუვიდოდათ და ჩვენ დღეს ყველამ ვიხილეთ, რომ 5 წუთის გამო მოიყვანეს იუსტიციის მინისტრი იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც თითქოს მათ აინტერესებდათ, თუმცა კონკრეტულ კვლევის ფაქტთან დაკავშირებით მათ ერთი შეკითხვაც არ დაუსვამთ. ეს მიუთითებს იმაზე, რომ მათ ისევე როგორც ბევრ სხვა შემთხვევაში იჩქარეს, თუმცა გაუჭირდათ ამ შეცდომის აღიარება და მათ მაინც დაიბარეს იუსტიციის მინისტრი, თუმცა უშედეგო. გასაგები, ანრი ოხანაშვილი ქართული ოცნების წარმომადგენელი პასუხობდა ქრონიკის კითხვებს. ახლა რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. რეკლამის შემდეგ თქვენ უყურებთ ქრონიკას 5-ზე. იმ შემთხვევაში, თუ პარლამენტი პრეზიდენტის მიერ წარდგენილ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატს მხარს არ დაუჭერს, დადასტურდება, რომ ხელისუფლებას არ სურს სასამართლო მისი კონტროლიდან გავიდეს. ამის შესახებ პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანმა განაცხადა. ანა დოლიძის თქმით, გიორგი მარგულაშვილი კანდიდატს მაღალი საზოგადოებრივი ჩართულობით აირჩევს და ერთპიროვნულ გადაწყვეტილებას არ მიიღებს. მმართველი გუნდი პრეზიდენტის კანდიდატურას ელოდება, თუმცა სკეპტიკურად უყურებს. უმრავლესობაში აცხადებენ, რომ გიორგი მარგულაშვილი სასამართლოში საკუთარ თანამშრომლებს რეგულარულად ნიშნავს. ოპოზიციაში კი ეჭვობენ, რომ ქართული ოცნება პროცესს ხელოვნურად გააჭიანურებს, რადგან მათ სურთ თავმჯდომარე ახალი კონსტიტუციით აირჩიონ. ეს არ იქნება პრეზიდენტის ერთპიროვნული გადაწყვეტილება და ეს არ იქნება გიორგი მარგველაშვილის კანდიდატურა, ეს იქნება საზოგადოების ფართო ჩართულობით შერჩეული ადამიანი, რომელზეც უარის თქმა ნიშნავს ქართული საზოგადოებისთვის უარის თქმას და დაადასტურებს იმ ეჭვებს, რომ მმართველ პარტიას არ აქვს
პოლიტიკური ნება და სურვილი, რომ სასამართლო სისტემა გაუშვას თავისი კონტროლიდან და მისცეს მას რეალურად შესაძლებლობა, რომ იქ დაიწყოს ჯანსაღი პროცესები. მართველი გუნდის სურვილია, რომ ეს პროცესი გაიწყოს დაახლოებით 4 თვის განმავლობაში, ეს დაუშვებელია, სამართლის დაწაკლია, ახლა დაემატება მეოთხე და შემდეგ შეიძლება მოხდეს მთლიანად ამ სისტემის პარალიზება. მათ აქვთ იმედი, რომ ახალი პრეზიდენტი იქნება მათთვის უფრო ხელსაყრელი. პრეზიდენტ მარგველაშვილის მიერ გადადგმული ნაბიჯი არის ერთ-ერთი სწორი ინიციატივა, ვინაიდან ამ შემთხვევაში ის მიდის როგორც ჩანს და მას არ ამოძრავებს რაიმე კონკრეტული პოლიტიკური მიზანი მისთვის ალბათ ეს იქნება გედის სიმღერა ბოლო კარგი საქმე გააკეთოს და დაინიშნოს ის ადამიანი ვინც არის ყველაზე მეტად ღირსეული და ვინც არის ყველაზე მეტად დამოუკიდებელი. არ უნდა მოხდეს იგივე შეცდომის დაშვება, როდესაც თავის დროზე ნინო გვენეტაძის სასამართლოს თავმჯდომარედ დანიშნვამ კიდევ უფრო მეტად გააღრმავა ის კრიზისი და პრობლემები, რომელიც სასამართლოში ჰქონდა, გააღრმავა კორუფციის პრობლემა და სხვა პრობლემები. მნიშვნელოვანია ქართულ ოცნებას არ მიეცეს შესაძლებლობა საკუთარი პოლიტიკური გავლენის ქვეშ მყოფი პირი დანიშნვა მოახდინოს უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარედ, როგორც ეს ჩვენ ვნახეთ მთავარი პროკურორის შემთხვევაში, ამიტომ პრეზიდენტს აქვს რა თქმა უნდა ძალიან მაღალი პასუხისმგებლობა კანდიდატის შერჩევისას, შეეცადოს რაც შეიძლება მაღალი საზოგადოებრივი კონსენსუსით შერჩეული იქნეს პრინციპული და რასავარია ქართული ოცნების პოლიტიკური გავლენისგან თავისუფალი პროფესიონალი. მე ვიქნები მოხარული თუ ის შეინარჩუნებს და შეასრულებს თავის სიტყვას, როგორც მან განაცხადა, ის ჩართავს ფართო სპექტრს, აკადემიურ წრეებს, საზოგადოებას და შესაბამისად ჩვენ მზად ვართ განვიხილოთ, თუმცა არსებობს კიდევ ერთი პირობა, რომ პარლამენტი მოქმედებს ბუნებრივია რეგლამენტის მიხედვით და დროის მონაკვეთი, რომელიც დარჩენილი არის არჩევნებამდე, იმედია მოგცემს საშუალებას, რომ საფუძვლიანად განვიხილოთ ეს უმნიშვნელოვანესი თანამდებობისათვის წარმოდგენილი კანდიდატურა. ონდიდის მიტროპოლიტი მეუფე პეტრე სინოდის ხდომის გამართვამდე საგანგებო კომისიის შექმნას ითხოვს. კომისიამ საეკლესიო ნორმები დეკანოს გიორგი მამალაძის საქმე უნდა შეისწავლოს. ჭყონდიდის მიტროპოლიტი ამბობს, რომ კომისიის შექმნა ჯერ კიდევ შარშან გადაწყდა და ახლა როცა სამართლებრივად ყველაფერი დასრულებულია, ციანიდის საქმის დეტალებით სასულიერო პირები უნდა დაინტერესდნენ. არ არის გამორიცხული კომისიის პირველი შეკრება სინოდის ხდომის შემდეგ გაიმართოს, რომელიც სავარაუდოდ სექტემბერში შედგება. 46 მღვდელმთავრის შეკრებაზე მეუფე პეტრეს გარდა დეკანოს მამალაძის საქმის შესწავლის საკითხს ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტი მეუფე დიმიტრიც დააყენებს. ასევე არ არის გამორიცხული სასულიერო პირებისგან შემდგარმა ჯგუფმა პირველ ეტაპზე საქმეზე მომუშავე პროკურორები გამოკითხონ. კონკრეტული კითხვები აქვს დეკანოს მამალაძესთანაც. საკითხზე ჯერჯერობით განმარტებას არ აკეთებს საპატრიარქო. უმჯობესი იქნება, რომ კომისია არ დაელოდოს რიგით მომდევნო სინოდის ხდომას და უფრო ადრე იქნეს შეკრებილი ან შექმნილი ეს კომისია და დროულად ეუწყოს საზოგადოებას ეკლესიის პოზიცია, ვინაიდან როგორც ხედავთ, დრო მუშაობს ჩვენს წინააღმდეგ. ჩვენ გვყავს ეკლესიაში წმინდანები, წმინდა პატრიარქები მათ შორის, რომელიც საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ წლების შემდეგ შერაცხვა წმინდანად, მაგრამ ხელისუფლება და სასამართლო მათ შორის მათ გამოუტანა განაჩენი, გამამტყუნებელი. ჩვენთვის ცნობილია პილატეს სასამართლო, ჩვენთვის ცნობილია საბჭოთა სასამართლო წმინდა ამბროსი ხელაიასთან და სხვა რეპრესირებულ მოძღვრებთან მიმართებაში. აქ მთავარია ეკლესიამ შეაფასოს და უთხრას საზოგადოებას სიმართლე. ახლა უკვე ჩვენ ხელს აღარ შეუშლით გამოძიებას ჩვენი მოქმედებებით და ჩვენ გვაქვს შეკითხვები ორივე მხარესთან, როგორც მამა გიორგისთან, ასევე პროკურატურასთან. რაღაც არის საკითხები, რომელზეც პასუხები ვერ მივიღეთ. ეს სინოდი უკვე ამ საკითხებზე აუცილებლად იმსჯელებს და გამოყოფენ კიდევაც კომისიას, რომელიც უფრო სიღრმისეულად და სრულიად შეისწავლის ამ საკითხებს და გამოიტანს უკვე თავის განაჩენს და გადაწყვეტილებას. არაფერი განმარტებას არ საჭიროებს. ჩვეულებრივ სინოდში ინიშნება ხოლმე შემოდგომაზე, ჯერ ადრეა რაიმეს პროგნოზირება, ამიტომ არაფერი არ არის განსამართლებელი. ქალები მავთულ ხლართების პირისპირ ამ სახელწოდებით მომზადებულ დოკუმენტურ ვიდეო ისტორიებს დღეს ქეთევანციხელაშვილმა ერგნეთში ადგილობრივებთან ერთად უყურა. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი მოქალაქეებს, მათ შორის ქალთა ორგანიზაციის წარმომადგენლებს ომის მუზეუმში შეხვდა. მინისტრმა აგვისტოს ომის შემდეგ არსებულ მდგომარეობაზე და ქვეყნის სამშვიდობო პოლიტიკაზე ისაუბრა. ასევე ადგილობრივებს ინიციატივა ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ გააცნო.
Next week will mark the 10th year. მომავალ კვირას სრულდება 10 წელი საქართველოს-რუსეთის 2008 წლის ომიდან. ამ კონფლიქტმა ბევრი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. ამის შედეგად ბევრი ადამიანი დევნილი გახდა და დღესაც ათასობით მათგანს არ აქვს უფლება დაუბრუნდეს საკუთარ ოჯახს. მათ არ აქვთ საშუალება მოინახულონ ახლობლების საფლავები და დაუბრუნდნენ ნორმალურ ცხოვრებას. ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია მკაფიოა. ჩვენ მტკიცედ ვუჭერთ მხარს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ჩვენ განსაკუთრებულად გსურს გამოვყოთ ქალთა როლი კონფლიქტის მოგვარებაში. მოვუწოდებთ რუსეთს დაემორჩილოს და შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება, რათა მოსახლეობას მიეცეს ნორმალურად ცხოვრების საშუალება. მე მჯერა, რაც მეტი ქალი არის ჩართული სამშვიდობო პროცესში, მით მეტი მშვიდობის გარანტია არის ესა. მე არა მარტო ეს არ არის ლოზუნგი, ჩემი აქ მუშაობის მრავალწლიანი ამ სფეროში მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილებით ყოველთვის ქალები არიან ერთ-ერთი ყველაზე აქტიური, გამბედავი და ესეთი მაღალი შემართების მქონე ადამიანები, ვინც მართლაც ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებენ დობის მშენებლობაში, შერიგებაში და მშვიდობის გამტკიცებაში. არსებობს თუ არა თბილისში ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონებში მშენებლობების დაწყების საფრთხე. ამ საკითხზე საკრებულოში გაერთიანებული კომისიების ხდომაზე იკამათეს. დეპუტატები დღეს თბილისის განაშენიანების გენერალურ გეგმას განიხილავდნენ. ოპოზიცია გამწონებულ ტერიტორიებზე, მათ შორის დიღმის ტყე-პარკში ხელოვნური ჩარევის რისკებზე საუბრობს. უმრავლესობა კი ოპოზიციას სიცრუეში ადანაშაულებს. ძალიან დიდ ნაწილს სარეკრეაციო ზონის მერიის მიერ წარმოდგენილ რუკაზე ადევს საცხოვრებელი ზონა 2. საცხოვრებელი ზონა 3, 6 და ასე შემდგომ. ასე რომ ეს გასასწორებელია, თუმცა მერია კითხვაზე პასუხი ვერ მივიღე, რას აკეთებს ამის განუსასწორებლად. რაც შეეხება დიღმის ტყე-პარკს, ზედოს შეზღუდვის ზონა იყო სპეციალური განწვანება, სადაც საერთოდ არაფრის აშენება არ შეიძლება. ეხლა აღიარეს, რომ იყო შეცდომა და იცვლება ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონით. თუმცა ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონა არ გამორიცხავს იქ უკვე არსებული შენობების განვითარებას. დიღმის ტყე-პარკს თავის დროზე მოუხსნა სტატუსი, გაყიდეს მიწები და იქ აშენდა შენობები. არსებულია, თქვენ რაზეც საუბრობთ, ის უკვე მოცემულობა დგას. გაცემული ნებართვის შესაბამისად არის უკვე აშენებული. ამ აშენებულებს, რა თქმა უნდა, არც ვანგრევთ და არც პრობლემებს ვუქმნით დამატებით, ერთადერთს რასაც ვაკეთებთ, დანარჩენ ტერიტორიას ვამკაცრებთ, ვადებთ ისეთ ზონალურ სტატუსს, რომ ვერ განაშენიანდეს. ეს იყო ტექნიკური ხარვეზი ელექტრონულ პროგრამასთან დაკავშირებით. სისტემა დღეს დილიდან გამართულად მუშაობს და საცხოვრებელ ზონებზე აგენერირებდა ლანდშაფტურ სარეკრეაციოს, ხოლო ლანდშაფტურ სარეკრეაციოზე აგენერირებდა სხვა ზონებს. ეს იყო ტექნიკური ხარვეზი, რომელიც არანაირი კავშირში არ არის იმ ოფიციალურ წარმოდგენილ დაშიფრულ დოკუმენტებთან, რომელიც მუნიციპალიტეტმა მერიამ გადმოაგზავნა საკრებულოში, რომელიც ხელმისაწვდომია როგორც საჯარო ინფორმაცია და ყველა შეუძლია გამოითხოვოს ზუსტი შეიფაილები. ტექნიკური ხარვეზი დილიდან გამოსწორებულია. გივი თარგამაძე თბილისის პროკურატურაში იმყოფებოდა. თარგამაძეს აინტერესებდა თუ რა ეტაპზეა 2 წლის წინ მისი მანქანის აფეთქების საქმეზე დაწყებული გამოძიება. ის შინაგან საქმეთა მინისტრთან და ახალ მთავარ პროკურორთან შეხვედრას ითხოვს. ერთი წელი გავიდა ამ გამოყოფილ საქმეზე და როგორც ნახეთ, საერთოდ არანაირი მოქმედებები არ განხორციელებულა, გარდა ვთქვათ წერილებისა რუსეთსა და უკრაინაში აბრამიშვილთან დაკავშირებით. აქედან მომდინარე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მე მიმაჩნია, რომ ერთადერთი შანსი ამ საქმის გახსნის არის თუ შემიძლია ახალი მთავარი პროკურორი და შინაგან საქმეთა მინისტრი მე თვითონ ვეთქვი ზუსტად რა საგამოძიებო მოქმედებები არ განხორციელებულა და უნდა განხორციელდეს იმისთვის, რომ ეს საქმე გაიხსნას თავიდან ბოლომდე. მუხიანის აგარაკების ტერიტორიაზე 26 მაისის ქუჩის მცხოვრებლები წყლის მიწოდების პრობლემებს აპროტესტებენ და ჯორჯიან ლუთერენ ფაუერის წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელის შეტანას აპირებენ. ადგილობრივების განცხადებით წყალი კვირების განმავლობაში არ მიეწოდებათ, ასევე მთლიანად გამოსაცვლელია გაუმართავი წყლის სისტემა. 26 მაისის ქუჩის მცხოვრებლებს ჯორჯიან ლუთერენ ფაუერში უპასუხეს და განაცხადეს, რომ პრობლემა ნოემბრის ბოლომდე მოგვარდება.
სანამ GVP როგორც ინვესტორი შემოვიდოდა საქართველოს და მით უმეტეს ჩვენთან ამობანში, წყალი ორნაირი წყალი ქონდა წყალი, სასმელი წყალი ქონდა, სარწყავი წყალი, ესენი მოვიდნენ ორივე წყალი გადაგვიჭრეს. შემოიყვანეს რაღაც გაურკვეველი სახეზე ძმილები, რომლებიც ვერანაირ წნებას ფიზიკურად ვერ უძლებენ. დღე არ გავა რომ SMS-ი არ მოგვივიდეს, რომ შეგიძლია წლის მომარაგება დილიდან საღამომდე, ანუ საღამოდან დილამდე და ვართ ეგრე გაუსაცლის პირობებში. ძალიან ბევრჯერ მივმართეთ კომპანიას, რომ დაგხმარებოდა და არანაირი რეაგირება ამას არ მოყოლია. მოვლენ დღე და ღამე აკეთებენ, ახლა გამოუშვებენ 2 საათი და მთელი დღე წყალი არა გვაქვს, დღეები უпростоრად წყალი არა გვაქვს და ასე გრძელდება მთელი ზაფხული. კომპანიის ხელმძღვანელობამ გადაწყვიტა, რომ მუხიანის აგარაკებში მოიხდინა ქსელის რეაბილიტაცია, რაც უკვე მიმდინარეობს, მათ შორის ვარდისუმნის ქუჩა და 26 მაისის ქუჩების რეაბილიტაცია მიმდინარეობს და დაახლოებით კილომეტრ-ნახევარი ქსელი მთლიანად შეიცვლება. ჩვენ სამუშაოებს უკვე ვაწარმოებ და ნოემბრის ბოლოს მთლიანად დასრულდება ამ რეაბილიტაციის სამუშაოები. ეს სამუშაოები ზუსტად იმას ემსახურება, რომ წყალმომარაგება ბევრად უფრო სტაბილური გახდეს მოსახლეობისთვის. საქართველოში ნაწლავის ჩხირით ენტეროჰემორაგიული ბაქტერიით დაავადების 45 შემთხვევა გამოვლინდა. დაავადების გავრცელების მიზეზად ჰიგიენური წესების დაუცველობა სახელდება. ავადმყოფობა შემდეგ თირკმლის უკმარისობას იწვევს. ამიტომ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი მოსახლეობას აფრთხილებს მკაცრად დაიცვას ჰიგიენური ნორმები, არ მიირთვან გაურეცხავი პროდუქტი. ჩვეულებრივზე 1-20%-ით მეტია ხოლმე ნაწლავური ინფექციები სხვა სეზონებთან შედარებით. ეხლა წესია უბრალოდ მოხდა ჩანაცვლება, ასე ვთქვათ, შიდა გადანაწილება ამ ინფექციების გამომწვევების. კარგ ნაწლავის ჩხირებში გამოერევა ხოლმე ძალიან ცუდი ნაწლავის ჩხირები, რომლებიც იწვევენ ძალიან ძიმეთ მიმდინარე ენტეროკოლიტებს, ანუ ფაღარათს იწვევს პირველ რიგში, რა თქმა უნდა. და რაც ძალიან საყურადღებოა სისხლიანი ფაღარათია. აი თუ სისხლიანი ფაღარათია, ამ დროს აუცილებლად უნდა მიმართონ დაუყოვნებლივ ექიმს, განსაკუთრებით საშიშია ეს ბავშვებში და მოხუცებში. მივდივართ იქამდე ძალიან მკაცრი ჰიგიენური წესების დაცვა, ანუ რა, ხელების დაბანა ხშირი, რომ ჩვენ თვითონ არ გავხდეთ გადამტანები. ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულია და მინისტრის მოადგილე ნინო ენუქიძე საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემას ეწვივნენ და სისტემაში არსებულ მდგომარეობას კომპანიაში მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებს გაეცნენ. განიხილეს განვითარების 10 წლიანი გეგმა, რომელიც უზრუნველყოფს ყველა ახლად აშენებული ჰიდრო და თბოელექტროსადგურის ფუნქციონირებას. რეიტინგის მიხედვით ჩვენი ქვეყანა წელს უკვე მე-18 პოზიციაზეა ევროპის 46 ქვეყანას შორის და რაც შეეხება ქულას, მან ქულა 0.42 პუნქტით გაიუმჯობესა 69-მდე. საქართველოს უსწრებს ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის პოლონეთი, ლატვია, ჩეხეთი, ესპანეთი, იტალია, ხორვატია, მესტიაში მყინვარ ლეხზირიდან ჩამოშლილმა მთის მასამ წყლის დაგუბება გამოიწვია. ვითარების შესაფასებლად ადგილზე მობილიზებულია ყველა შესაბამისი სამსახური. პრევენციის მიზნით გადაკეტილია ხეობისკენ მიმავალი გზა და მიმდინარეობს ადგილზე არსებული ვითარების შესწავლა. იმყოფებიან საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის, შინაგან საქმეთა სამინისტროს, გარემოს ეროვნული სააგენტოსა და საგზაო დეპარტამენტის წარმომადგენლები. ოფიციალური ცნობით მთის ჩამოშლის შედეგად არავინ დაშავებულა. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში დაკარგულების შესახებ ინფორმაცია არ შესულა. უწყების ცნობითვე ვითარება ექვემდებარება კონტროლს. არც ერთი მოქალაქის სიცოცხლესა და ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრება. ატმოსფეროს მაღალი ტემპერატურული ფონის გამო აქვს ადგილი ინტენსიურ დნობას, რამაც გამოიწვია გარკვეული მყინვარული მასის და მორენული მასის ჩამოშლა და მყინვარის ენის ზემოთ ჩახერგა ეს ხეობა და გარკვეული შეტბორვა გამოიწვია. რის გამოც წარმოიქმნა ბუნებრივი ტბა, რომლის ზომებზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ მხოლოდ სატელიტური ინფორმაციის საფუძველზე. გავეცით სათანადო გაფრთხილება, სათანადო რეკომენდაციები, რომელიც მივაწოდეთ ყველა გადაწყვეტილების მიმღებ პირს და რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, ჩვენი რეკომენდაციების საფუძველზე დროებით ჩაკეტილია გზა მყინვარისგან, იგივე ტურისტებისთვის და ამავე დროს გაყვანილია ცოცხალი ძალა ჰესებიდან, რომლებიც აი ამ მყინვარს ქვემოთ მდებარეობს.
ივლისში საქართველოში საერთაშორისო მოგზაურთა ვიზიტების რაოდენობა მილიონს გადააჭარბა, ზრდა 10.5%-ია. ყველაზე მეტი საერთაშორისო ვიზიტი რუსეთიდან, აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან და სომხეთიდან განხორციელდა. პოზიტიური ტენდენცია შენარჩუნებულია ევროკავშირის ქვეყნებიდანაც, საიდანაც საქართველოში საერთაშორისო ვიზიტების ზრდის კუთხით გამოირჩეოდნენ რუმინეთი, ესტონეთი, გერმანია, ჩეხეთი. 2018 წელიწადი ტურიზმის შედეგების მიხედვით იქნება სრულად განსაკუთრებული და რეკორდული. ამას ადასტურებს ივლისისთვის მონაცემები და მხოლოდ ივლისის თვეში 1 მილიონზე მეტი საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი განხორციელდა. 15%-იანი მატება გვაქვს. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამავდროულად აისახება იმ შემოსავლებში, რომელიც ქვეყანაში შემოდის საერთაშორისო ტურიზმიდან და იმ ახალ სამუშაო ადგილების შექმნაში, რომელიც ჭირდება ესეთ მნიშვნელოვნად გაზრდილი ტურისტული ნაკადების მომსახურებას. დღის ყველა სიახლე ცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუსში, ქრონიკა კი საღამოს 8-ზე მთავარი გამოშვებით დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. ნახვამდით.